Soplio țamepși, moclet da sa interesot. Șabati dre Europa și uhmitingiani armocinda. Ahalgazdulma organizație ma studente ma da liceum izdamam taurebeli clase bismost sau leba parizis cu cepșim sulalobit macroniseuli sa pensio reforma ga a protestes. Pranguli mitingebi David Arabis gareșe visun ahauzda, radkma unda poliției speț danișnule bis razmeps taugamo debit ieșubine. Ședegat ase meti studenti da abatimes, oțam de poliție li dașaudă da, radkma unda ramodenime parizuli bankis vitrina aseve cucis bankomati daipșuma. Rogost telecompania BFM izuțeba manifestația și otchmoții atasam de kacma miigo monațileoba. I mitinges aseve permerema Germaniași, Brandenburgis Karibčestan, sadac traktorebit gadaketes gzebida ase gaa protestes helisuplebis ahali sasoplo sameurneo politika. Mitingis dasasulski, Germanis soplis meurneobis ministrs Cem Ozdemirs miadgnen da saprotesto manifestits gadasces. Ჩვენ უფრო მეტის გაკეთებას ველით სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის მინისტრი ოზდემინისა და მთლიანად ფედერალური მთავრობისაგან, განუცხადეს ჟურნალისტებს საპროტესტო აქციის ორგანიზატორებმა. Რა თქმა უნდა, გერმანელებს ფრანგებივით არ უჩხუბიან და მშვიდად და წყმარად გერმანული პუნქტუალობით დაიშალნენ. Შვიდ ვითარებაში ჩაიარა ანტითურქულმა მანიფესტაციამ შვედეთის დედაქალაქ სტოკჰოლმში, სადაც შვედეთში მცხოვრებმა ქურთებმა და ადგილობრივი მემარჯვენე პოლიტიკური პარტიის მკაცრი გზის წარმომადგენლებმა შვედეთის მთავრობისადმი თურქეთის მიერ წამოყენებული მოთხოვნები ნატოში გაწევრიანების სანაცვლოდ მსვლელობით და ერდოღანის ფირტულის სტოკჰოლმის მერიის წინ თავდაყირად ჩამოკიდებით გააპროტესტეს. Თუმცა შვედეთში ყველაფერი ექსცესების გარეშე დასრულდა და როგორც შვედური მედია იუწყება, ქვეყნის მთავრობა მომავალ კვირას თურქეთის მხარდამჭერი მიტინგის ჩატარების ნებაც დართო ადგილობრივ თურქულ დიასპორებს. Შეხოთაშორის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი იანვრის ბოლოს ვაშინგტონის კლინიკაში გეგმიურ გამოკვლევებს ჩაიტარებს და შედეგებს გაასაჯაროებს. ამის შესახებ ბრიფინგზე თეთრი სახლის პრეზიდენტმა კარინ ჟან-პიერმა განაცხადა. Მსგავს სამედიცინო შემოწმებას ჯო ბაიდენი, რომელსაც გასული წლის ნოემბერში 80 წელი შეუსრულდა, ყოველწლიურად იტარებს. ბრძანა თეთრი სახლის პრეზიდენტმა. Მომავალ ორშაბათს ბრიუსელში ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბებიან, სადაც სხვა აქტუალურ საკითხებთან ერთად უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის მიერ ჟეოცის სამიტზე შემოთავაზებულ 10 პუნქტიან სამშვიდობო გეგმას განიხილავენ. Როგორც ბელგიური მედია წერს, ამ ამბავს ძალიან გაუღიზიანებია კრემლი და ჯერ პუტინის პრეზიდენტს პესკოვს განუცხადებია, რომ რუსეთისათვის ცნობილი არაა არანაირი სამშვიდობო უკრაინული გეგმის შესახებ და შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ წარმომადგენელს მარია ზახაროვას უთქვამს თავის სტილში სიბრძნე. უკრაინის მიერ წარმოდგენილი სამშვიდობო გეგმა არც მეტი არც ნაკლები მორიგი პიარ აქცია გახლავთ. Ну, ვერაფერს იტყვი, ეს ქალი მუდამ ფორმაში. Მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მსოფლიოს ამბები, გვიყურეთ სოციალურ მედიის პლატფორმებზე რეგულარულად.